გამარჯობა, მეგობრებო, მე ვარ გიორგი ცინარიძე, მეხსიერების აკადემიის დამფუძნებელი და დღევანდელ ვიდეოში ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო და ყველასათვის პრაქტიკულ თემაზე, რომელიც ეხება უცხო სიტყვების დამახსოვრებას. ზოგადად ამ თემაზე ვიდეოს ჩაწერა ჩვენი არქის მაყურებლების ძალიან დიდმა ნაწილმა მოგეკითხოვა და აგერ ეს ვიდეოც მოვიდა თქვენამდე და მოკლედ იმედია დაგეხმარებათ და რაღაცა პრაქტიკულ რჩევებს მიიღებთ იმის შესახებ, თუ როგორ დაიმახსოვროთ ნებისმიერი ენის, ნებისმიერი უცხო სიტყვა ბევრად სწრაფად და ხარისხიანად. ძირითადად სკოლაში, როგორც გვასწავლიან და არა მხოლოდ სკოლაში, უნივერსიტეტშიც გვეუბნებიან, რომ უცხო სიტყვების დამახსოვრებისთვის ყველაზე კარგი გზა არის მათი დაზეპირება. Და სხვადასხვა მეთოდებია კიდე, მაგალითად, რა ვიცი, 50 ხაზზე გამოწერა, ალბათ ბავშვობაში ყველას ჰქონია თი გამოცდილება, ხო? მე რობოტივით გამეორების მეთოდით დაზუთხვა და დაზეპირება. ეს მეთოდი ნაწილობრივ მუშაობს, თუმცა რამდენიმე სერიოზული პრობლემა აქვს. პირველი პრობლემა არის ის, რომ დაზეპირების პროცესი არის ძალიან დამღლელი, მოსაბეზრებელი და არ არის საინტერესო. მეორე პრობლემა არის ის, რომ სიტყვებს ვიზეპირებთ და ვიმახსოვრებთ კონტექსტიდან ამოგლეჯილად და განსაკუთრებით უცხო ენებში და ინგლისური იქნება რუსული თუ სხვა ნებისმიერი სიტყვა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სიტყვა დაიმახსოვრო თავის კონტექსტში, ხო? და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე დიდი პრობლემა ჩემი აზრით არის ის, რომ დაზეპირებული ინფორმაცია გვავიწყდება ძალიან მალე, ანუ არ არის შედეგიანი. სწორედ ამიტომ უნდა გამოვიყენოთ ისეთი მეთოდი, რომელიც დაგვეხმარება დავიმახსოვროთ სიტყვები ბევრად ადვილად, ბევრად სწრაფად და თან ისე, რომ არასოდეს დაგვავიწყდეს, ხო? თუ ახლა თქვენ აქამდე უყურებდით ჩვენს ვიდეოებს, გეცოდინებათ უკვე, რომ დამახსოვრებისთვის და ზოგადად შედეგიანი დამახსოვრებისთვის არსებობს რამდენიმე მნიშვნელოვანი ფაქტორი და მათგან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის წარმოსახვა. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ინფორმაციის, ანუ დასამახსოვრებელი ინფორმაციის ვიზუალურ სურათებად გარდაქმნა და შემდეგ მათი წარმოდგენა და რაღაცა ისტორიების შექმნა, ხო? თუ ამ თემაზე არაფერი არ იცით ჯერ, გირჩევთ, რომ ცოტა ხანი ეს ვიდეო დააპაუზოთ და უყუროთ დამახსოვრების ტექნიკების შესახებ სხვა ვიდეოებს ჩვენივე არხზე. კარგი, რა შეეხება ახლა უცხო სიტყვებს, ხო? ანუ როგორ უნდა დავიმახსოვროთ ნებისმიერი ენის, ნებისმიერი უცხო სიტყვა და რაც თავარია ნებისმიერი სირთულის სიტყვა, ისე რომ სწრაფად გავაკეთოთ ეს ყველაფერი და თან არასოდეს დაგვავიწყდეს, ხო? არსებობს რამდენიმე ეტაპი და ამ ეტაპებს გავივლით ძალიან დეტალურად და კონკრეტულ მაგალითებზეც ვისაუბრებთ, როგორ უნდა დავიმახსოვროთ ეს სიტყვები. მაგრამ ზოგადად რო შევხედოთ, მიდგომა და მეთოდი არის ძალიან მარტივი. აქაც გვჭირდება, რა თქმა უნდა, ვიზუალური მეხსიერება, ასოციაციების უნარი, რომელიც ყველა ადამიანს აქვს და ცოტა წარმოსახვა, ცოტა კრეატივი. გვაქვს კონკრეტული უცხო სიტყვა, ხო, დასამახსოვრებლად. ნებისმიერი უცხო სიტყვა, რისი დამახსოვრებლად გვინდა, უნდა დავუკავშიროთ რაღაცა კონკრეტულს, და შემდეგ ეს ყველაფერი წარმოვიდგინოთ, გადავაქციოთ ვიზუალურ ინფორმაციად, წარმოვიდგინოთ და შევქმნათ რაღაცა პატარა ისტორია. მარტივად რუსულს გვჭირდება ასოციაცია თვითონ სიტყვაზე, უცხო სიტყვაზე და გვჭირდება ასოციაცია ამ სიტყვის მნიშვნელობაზე. შემდეგ ამ ორივეს გაერთიანებით ვქმნით, წარმოვიდგინოთ რაღაცა მარტივ ისტორიას და ეს გვეხმარება იმაში, რომ ბევრად სწრაფად დავიმახსოვროთ ნებისმიერი სიტყვა. კარგი, მოდი ახლა დავიწყოთ და ვისაუბროთ კონკრეტულ ეტაპებზე, რა ეტაპები უნდა გავიაროთ, რა ეტაპებს გულისხმობს ზოგადად უცხო სიტყვის დამახსოვრების ტექნიკა. პირველი ეტაპი არის იმის გაგება, თუ რა უნდა დავიმახსოვროთ, ხო? ანუ რა უცხო სიტყვები, ანუ რომელი სიტყვების დამახსოვრება გვინდა. მოდი ავიღოთ ერთი კონკრეტული მაგალითი ინგლისურის სიტყვის მაგალითზე და ვთქვათ, რომ არსებობს მაგალითად ეს სიტყვა, ინგლისური სიტყვა neophyte, რომელიც ნიშნავს დამწყებს, ახალბედას რაღაცა კონკრეტულ საქმეში, ხო? ანუ ვიცით, რომ ახლა ჩვენ გვჭირდება ამ კონკრეტული სიტყვის დამახსოვრება. Neophyte, ახალბედა, დამწყები.
მას შემდეგ რაც ვიცით უკვე რომელი სიტყვა გინდა რომ დავიმახსოვროთ, გვჭირდება ამ კონკრეტული სიტყვისთვის ასოციაციის მოძებნა. სიტყვა neophyte თავისი ჟღერადობიდან გამომდინარე, გამოთქმიდან გამომდინარე, რასთან ასოცირდება. მაგალითად, შეიძლება ეს სიტყვა დავუყოთ ორ ნაწილად, ხო? Neophyte. Neo ასოცირდება ცნობილი ფილმი Matrix-ის გმირთან, პერსონაჟთან, Neo-სთან. ამიტომ პირველი სურათი, პირველი ასოცია უკვე გვაქვს. Neo, ანუ Neo, Matrix-ის პერსონაჟი. Neophyte. ანუ მეორე ნაწილი ამ სიტყვის არის fight, ხო? რაც ჩემთვის მაგალითად ასოცირდება ინგლისურ სიტყვა fight-თან, რაც არის ჩხუბი და მეორე ასოციაციას გვაქვს. ანუ ჯამში ამ ორი სიტყვისთვის გვაქვს უკვე ორი კონკრეტული სურათი, ხო, ორი კონკრეტული ასოციაცია. ეხლა გვჭირდება რომ ეს ასოციაციები გავაერთიანოთ, ხო? ანუ neophyte და მესამე ეტაპი უკვე სწორედ ამას გულისხმობს. მესამე ეტაპი არის ამ ასოციაციების გაერთიანება და ერთ მთლიან ისტორიად წარმოსახვა. გვაქვს neo, გვაქვს ჩხუბი, fight და ვიცით რომ ეს სიტყვა ნიშნავს ახალ ბედას, დამწყებს, ხო? შესაბამისად, ეხლა შეგვიძლია რომ უბრალოდ დავხუჭოთ თვალები და წარმოვიდგინოთ რომ ჩვენს სასტუმრო ოთახში ხედავ neos, რომელიც ჩხუბობს, ასე კუნგ-ფუს ინეთებს ატარებს. და უეცრად აი ამ კუნგ-ფუს ინეთების ჩატარების დროს, ამ ჩხუბის დროს, neos ფეხი აუსრიალდება და დაეცემა იატაკზე, რაც ნიშნავს იმას, რომ neo არის ახალბედა, დამწყები, ხო? საბოლოო ჯამში, როდესაც გვინდა რომ გავიხსენოთ რა სიტყვა დავიმახსოვროთ, ვიხსენებთ რა ისტორია წარმოვიდგინეთ, რა იყო ასოციაციები, ვიხსენებთ რომ neo ჩხუბობს, ანუ neophyte, და ფეხი აუსრიალდა neos და წაიქცა. რაც ნიშნავს იმას, რომ იყო ახალბედა. ანუ neophyte ნიშნავს ახალბედას, ხო? ეს არის მოკლედ მარტივი მიდგომა, ძალიან მარტივი მეთოდია. შეიძლება ერთი შეხედვით ახლა მოგიჩვენოთ, რომ აი ამ ასოციაციების შექმნა, მე რეალათი ისტორიების წარმოდგენა და ასე შემდეგ არის ძალიან შრომატევადი და დიდ დროს მოითხოვს და რთულია და ასე შემდეგ, მაგრამ აი სულ ერთი წამით რომ გაჩერდეთ ახლა და უბრალოდ თქვენთვის აი ეს ისტორია, neos ჩხუბის ისტორია რო დახუჭოთ თვალები და წარმოიდგინოთ, მიხვდებით რომ ამ ისტორიის წარმოდგენა სჭირდება სულ რამდენიმე წამი. ალბათ რა ვიცი, 2-3 წამის ამბავია აი ამ მთლიანი ისტორიის წარმოდგენა, ხო? მთლიანობაში რო შევაჯამოთ, ესე იგი, შესაძლებელია, რომ ნებისმიერ უცხო სიტყვას, იქნება ეს რა ვიცი, გერმანული, ინგლისური, ჩინური, ფრანგული თუ ნებისმიერ სიტყვას მოუძებნოთ ასოციაცია და შევქმნათ კონკრეტული ისტორიები, რაც აგვეხმარება იმაში, რომ დავიმახსოვროთ სიტყვები ბევრად სწრაფად, ბევრად ხარისხიანად, ისე რომ არასოდეს დაგვაუწყდეს და თუ დააკვირდებით ამ სიტყვების დამახსოვრების დროს, კონტექსტიც არ იკარგება, ხო? ანუ კონტექსტიდან ამოგლეჯილ სიტყვებს არ ვიმახსოვროთ. ანუ ამ ისტორიაში, ამ წარმოსახვაში ჩანს ძალიან კარგად სიტყვის გამოყენების კონტექსტი. კეთილი, შეიძლება მაინც ბოლომდე დარწმუნებულები არ ხართ, რომ ეს მეთოდი მუშაობს, მაგრამ ჩემი რჩევა იქნება, რომ გამოიყენოთ პრაქტიკაში, სადოთ თავიდან დაიწყოთ რაღაც მარტივ სიტყვებზე და შემდეგ გადახვიდეთ ნელ-ნელა რთულ სიტყვებზე. თუ მაინც გონიათ, რომ არსებობს რომელიმე სიტყვა, რომელზეც შეიძლება რომ ვერ მოძებნოთ ასოციაცია, დაწერეთ კომენტარებში ეგ უცხო სიტყვა და ჩვენ დაგიმტკიცებთ, რომ ნებისმიერი უცხო სიტყვის დამახსოვრება შეიძლება ამ მეთოდის გამოყენებით და ნებისმიერ უცხო სიტყვას მოეძებნება ასოციაცია. განურჩევლად ენისა, განურჩევლად სირთულისა და განურჩევლად ყველაფრისა. კეთილი, სულ ეს იყო რის თქმაც მინდოდა, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და თუ თვით რომ საინტერესო და პრაქტიკული თემაა, ვთხოვთ რომ მოიწონოთ ვიდეო, რაც თავარია გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, თუ გააზიარებთ 10 მაგაზე დაურჩებით ნაწყენები. დიდი მადლობა და მომავალ შეხვედრამდე.